დააკვირდით სურათზე მოცემულ წყალბადის ატომთა მოდელებს. წარმოვიდგინოთ, როგორ შეიძლება პროტონის ატომი, თუ მას დავამატებთ ერთ ნეიტრონს. ცხადი ატომის მასა გაიზრდება ატომისთვის მუხტი კი არ შეიცვლება, რადგან ნეიტრონს მუხტი არ გააჩნია. წყალბადის ისეთ ატომს, რომლის ატომისთვის შედგება ერთი პროტონისა და ერთი ნეიტრონისაგან, დეიტერიუმი ეწოდება. დეიტერიუმის ატომებს წარმოსახვით დავამატოთ კიდევ ერთი ნეიტრონი. ასეთი ატომის ბირთვი შედგება ორი ნეიტრონისა და ერთი პროტონისაგან. მისი მასა ისევ გაიზრდება, მუხტი კი უცვლელი დარჩება. წყალბადის ასეთ ატომს ტრიტიუმი ეწოდება. თეორიულად ნეიტრონების დამატება კიდევ შეიძლება, მაგრამ ატომბირთვის სახით ასეთი სისტემის არსებობა შეუძლებელია. ნეიტრონების სიჭარბე ბირთვის არამდგრადობას იწვევს. ტრიტიუმიც კი ძალიან არამდგრადია. მომდევნო ნუკლიდი კი რეალურად არ იარსებებს. ბუნებაში წყალბადის ატომთა სამი სახეობა არსებობს: პროტონი, დეიტერიუმი და ტრიტიუმი. კიდევ ერთხელ გავიაზროთ, რა განსხვავებაა მათ შორის. ქვემოთ მოცემულ სურათში ხედავთ, რომ პროტონის ატომებში ნეიტრონი არ არის. ის მხოლოდ ერთი პროტონისგან შედგება. პროტონების რიცხვი ატომებისთვის მუხტს განსაზღვრავს. დეიტერიუმის ატომებში ერთი პროტონი და ერთი ნეიტრონია. ტრიტიუმის ატომებში კი ერთი პროტონი და ორი. შესაბამისად, წყალბადის იზოტოპების ატომური მასებიც განსხვავებული იქნება, რადგან ვიცით, რომ ატომის მასური რიცხვი A ტოლია S + N. პროტონის მასა 1 ტოლი იქნება, დეიტერიუმის 2-ის, ხოლო ტრიტიუმის 3-ის. ალბათ შეამჩნიეთ, რა აქვს ერთნაირ წყალბადის ატომებს. სურათიდან კარგად ჩანს, რომ წყალბადის ატომებს ერთნაირი პროტონების რიცხვი აქვს. ატომთა სახეობას, რომელსაც პროტონების ერთი და იგივე რიცხვი და შესაბამისად ატომებისთვის ერთნაირი მოდი აქვს, ქიმიური ელემენტი ეწოდება. ამრიგად პროტონი, დეიტერიუმი და ტრიტიუმი წყალბადის ატომებია. ერთი და იმავე ელემენტის ატომებს, რომლებიც ერთმანეთისგან განსხვავდება ნეიტრონების რიცხვით და ამის გამო განსხვავდება მასით, იზოტოპები ეწოდება. პროტონი, დეიტერიუმი და ტრიტიუმი ელემენტ წყალბადის იზოტოპებია. ქიმიური ელემენტების უმრავლესობა იზოტოპების სახით არსებობს და ერთი ქიმიური ელემენტის იზოტოპებს პერმებულ სისტემაში მიკუთვნებული აქვთ ერთი და იგივე ადგილი. ატომს, რომლის შედგენილობაშიც ნეიტრონების განსაზღვრული რიცხვია, ნუკლიდი ეწოდება. ერთი ელემენტის ნუკლიდებს იზოტოპები ეწოდება. პერმებულ სისტემაში მოყვანილი ფარდობითი ატომური მასის მნიშვნელობები კი შეესაბამება ელემენტის ბუნებრივი იზოტოპების ნარევის საშუალო ფარდობით ატომურ მასას. ბუნებაში მათი გავრცელების გათვალისწინებით. სურათზე ნაჩვენებია წყალბადის იზოტოპების გავრცელება ბუნებაში და წყალბადის საშუალო ატომური მასის გამოთვლა მათი ბუნებაში გავრცელების გათვალისწინებით. თითოეული იზოტოპის მასა მრავლდება მისი ბუნებაში გავრცელების მასურ ნაწილზე და შემდეგ იკრიბება. ვიცით, რომ ატომებისთვის მნიშვნელოვანი მახასიათებელია მასური რიცხვი A, რომელიც განისაზღვრება პროტონებისა და ნეიტრონების ჯამით. A ტოლია S + N. როდესაც ცნობილია კონკრეტული იზოტოპის მასური რიცხვი, შესაძლებელია ბირთვში ნეიტრონების რიცხვის განსაზღვრა. ამისათვის მასურ რიცხვს უნდა გავოლაკოთ პროტონების რიცხვი. მაგალითად, ფტორის ერთ-ერთი იზოტოპისათვის A 19 ტოლია, მის ატომებში 9 პროტონია, N ტოლი იქნება 9-ის გამოვაკლოთ 9, ანუ 10. ზოგიერთი ქიმიური ელემენტი ბუნებაში გვხვდება მხოლოდ ერთი ნუკლიდის სახით. მაგალითად, ბერილიუმი, ფტორი, ნატრიუმი, ფოსფორი, იოდი, ოქრო და სხვა. მაგრამ მათი რაოდენობა მცირეა. ქიმიური ელემენტების უმრავლესობა ბუნებაში არსებობს იზოტოპების სახით.